გენერალური პროკურორის არჩევის ფორმალური პროცესი დასასრულს უახლოვდება კანდიდატებთან გასაუბრება დღეს გიორგი გაბიტაშვილს უსმენენ. ის 2013 წლიდან მთავარი პროკურორის მოადგილის თანამდებობას იკავებს. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ წინა საარჩევნო ხელისუფლებას მორჩილი ძალოვანი სჭირდება. გაბიტაშვილი კი ყველა იმ შავ საქმეში ასრულებს, რომელსაც ოლიგარქის პარტია უბზანებს. რა კითხვები აქვს საპროკურორო საბჭოს წევრებს, მასთან ქეთი ნადიბაიძე დეტალებით უერთდება ფორმულას ეთერს. გიორგი გაბიტაშვილი შეიძლება ითქვას, რომ საგანგებოდ მომზადებული არის დღეს მოსული გასაუბრებაზე იუსტიციის საბჭოს წევრებს. საათზე მეტია ის აცნობს საკუთარ პროგრამას და ხედვას პროკურატურის განვითარების. ეს პროცესი ძალიან გავს ანგარიშს, რადგან ის ლაპარაკობს პროკურატურის რეფორმებზე სხვადასხვა მიმართულებით, რომელსაც მიიჩნევს წარმატებულად და საკმაოდ დიდი ხანი არის უკვე. საათზე მეტია, როგორც გითხარით, ის საკუთარ ხედვას აცნობს და განცხადებებს აკეთებს სხვადასხვა მიმართულებით. მაგალითად, ხნის წინ მან განაცხადა, რომ პროკურატურა არის ერთ-ერთი ინსტიტუცია, რომელიც ძალიან აქტიური მონაწილეა ევრო რეკომენდაციების შესრულების პროცესში და რომ ხუთი რეკომენდაციის შესრულება, მათ შორის არის პროკურატურის ანგარიშზე. მან მადლობა გადაუხადა პროკურორებს დასაწყისშივე მხარდაჭერისთვის და მადლობა გადაუხადა ყოფილ გენერალურ პროკურორ ირაკლი შოთაძესაც. ის დღეს მედიასთან არ გამოჩენილა, ისე შევიდა პროკურატურაში, რომ არ უპასუხა მედიის კითხვებს, მიუხედავად მაღალი საჯარო ინტერესისა. თუმცა ცოტა ხნის წინ სხდომათა დარბაზში ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად დაასახელა სწორედ საჯაროობა, გამჭვირვალობა და საზოგადოებასთან ამიმართულებით ანგარიშვალდებულება. თუმცა გიორგი გაბიტაშვილი ნამდვილად არის ის რესპონდენტი, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად არ აქვს კომუნიკაცია მედიასთან და ამჯერადაც ის ასე მოიქცა და დღეს მედიასთან ისაერთოდ არ გამოჩენილა. სრულად ვაცნობიერებ იმ პასუხისმგებლობას, რაც გენერალურ პროკურორს აქვს როგორც საზოგადოების, ასევე პროკურატურის თითოეული თანამშრომლის წინაშე. მინდა მადლობა გადაუხადო ყოფილ გენერალურ პროკურორს ირაკლი შოთაძეს, რომელმაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანა პროკურატურის რეფორმირებაში და პროკურორის პროფესიის გაძლიერებაში. მინდა მას ჯანმრთელობა და წარმატებები უსურვო. არსებულმა პრაქტიკამ ცხადყო, რომ საპროკურორო საქმიანობის ხარისხი დინამიურად უმჯობესდება. შეფასების სისტემის შედეგების მონიტორინგის მიხედვით მაღალ დონეზეა სასამართლოში სახელმწიფო ბრალდების მხარდაჭერის ხარისხი. ფიქრობ, პრობლემურ და დროში გაჭიანურებადი კატეგორიის საქმეებზე რეაგირების გასაზრდელად უნდა გაუმჯობესეს საპროკურორო ხელმძღვანელობის ეფექტურობა. მაგალითად, მოხდეს თაღლითობის საქმეებზე პროკურორების სპეციალიზაცია. საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით ევროკავშირის 12 პრიორიტეტიდან 5 პრიორიტეტის შესრულებაში პროკურატურამ განსაკუთრებული წვლილი შეიტანა. ეს პრიორიტეტებია: კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა, მედიის თავისუფლებისა და ჟურნალისტების უსაფრთხოების უზრუნველყოფა, მოწყვლადი ჯგუფების უფლებების დაცვა და მათზე განხორციელებული ძალადობაზე ეფექტიანი რეაგირება და გენდერული თანასწორობის გაძლიერება და ქალთა მიმართ ძალადობის ბრძოლასთან.